გამარჯობა მეგობრებო, მოკლედ დავუბრუნდი ფოთიდან და დღეიდან სტრიმებიც იქნება უკვე, ვიდეოები კი იდებოდა, მაგრამ წინასწარ მქონდა გადაღებული. ასე რომ ვბრუნდებით ისევ ჩვეულებრივად, დაალაიქეთ ეს ვიდეო, არხი გამოიწერეთ, აღწერაში რომ ჩემი პრომო ლინკი, არაფერი პრომო ლინკი ჩემ აღწერაში არ იქნება ბოდიში. აქ უნდა ჩაწეროთ უბრალოდ ზერონო. მეტი არაფერი არ საჭირო. რო გააქტიურებთ ნებისმიერ დეპოზიტს დაგერცხებათ 10% ზემოდან და ვინც პირველად იქნებით საიტზე, დაგერცხებათ 50 ცენტი. ასევე გვაქვს დეპოზიტზე გათამაშება, სადაც ამასაც უკვე კი ცეცხლი წაიკიდა 800 დოლარიანას. ეს რავი, ეს მალე უკვე სამ ცეცხლზე იქნება. ხო და იმედია მალე გათამაშდება. მინიმალური დეპოზიტი არის სამი დოლარი საჭირო და აი ამ სამივე დანის სკინის გათამაშებაში მიიღებთ მონაწილეობას. ორი 400 დოლარიანი და ერთი 800-იანი. წარმატებას გისურვებთ, იმედია მალე გათამაშდება. აი ესე არ გაწელილა მეგონი არც ერთი რა. ესენი რო გაიწელა წელს ვაფშე მეგონი ხო. წელს ორი გოგვითამაშდა. მაგრამ ესენი გვინდა რომ გათამაშდეს. კაროჩე ერთი რო გათამაშდება, მერე მიეყრება დარწმუნებული ვარ. ხო, წარმატებას გისურვებთ, ასევე მინდა ორი სიტყვით გითხრათ პირად სვაპზე, სადაც შეგიძლიათ სკინები გადაცვალოთ, გაყიდოთ, გააქეშოთ, შეიძინოთ და დრეიჯი არის 35%-იანი მოიმე რა მჭირს, 35%-იანი დეპოზიტ ბონუსი პრომო კოდ ზერონოზე. ხო. ეხლა შეგვიძლია უკვე გავხსნათ ქეისები და რაცხვაები გავაკეთოთ აქ ჩვენი 1000 დოლარით. მოდი პირველ რიგში ნაგავი დავასუფთავოთ, მაინც ზრდილობიანი ხალხი ვართ ჩვენ და მერე ქეისიც შეგვიძლია რომ გავხსნათ. სამი ცალი, აი ესე. და ვერაფერი ვერ დავაგდოთ. 44 დოლარის, აუ. კარგი. ეხლა ჩავიდეთ დაბლა, აი ეს გავხსნათ, აბა სამი ცალი. ბოდიში. აბა ელეგანტი, სამი ცალი. კარგი, აბა ეს სამი ცალი. რაღაც ყველაფერს სამი ცალს ვხსნი დღეს რა მჭირს. ეს ხო, ეფინია ყველაზე ეს. მაგრამ კაი რაღაცები დაყვარეთ, აუ. საოლ, კაია, აბა ლუნარი სამი ცალი. რამდენი გვაქვს ფული ვაფშე? 697 დოლარი კიდო მაქვს. კარგი ხარ. აბა დივაინი სამი ცალი. სადაც გაისროლე ახლა ყველაფერს სამს რო ხსნი რა. აუ, ისევ აქეთ ჯობდა ეს დაეგდო ვიდრე ესენი. ფუფ. კი მეზიზღება. კაი, აბა იქით არ გავგემართლა, აქეთ უფრო ბნელ მხარეს რა ხდება, ვნახოთ. იქ ეს ჯობდა. ხო, კარგი, მოდი ეხლა გავხსნათ ეს ორი. რა ღირს ბაიონეტელ ორი? 379 დოლარი. იდეალური. აი, ხედავთ, მე ეს ქეისი აღარაა ჩემი საყვარელი და ეს არის ჩემი საყვარელი, მაგრამ არ გავუკეთებ ამ მეტკეს, იმიტომ რომ მერე იციან და აღარ მიგდებს არაფერს. ასე რომ მოდი შევეშვათ და ორი ცალი ეს გავხსნათ. წინ წაიღო უკვე ამ იარაღმა. რამდენი დოლარისაა ესენი? 35. კაი, 60 დოლარი გვაქვს? კი გვაქვს, ერთი ეს გავხსნათ, არა გაგვიხსნია, დრაგონლორი დავაგდო და ეგ არ გვეყოფა რა. 31 დოლარი. რამდენი დოლარი გვაქვს? 6, 7. კაი, ეს მოდი აღარ გვინდა. სულ რამდენის, აჰა, ჩვენი ფული ამოვიღეთ რა. ერთი ამან გვიშველა. რა ვქნა? რაღაცა არ მინდა ესენი რა. არ მინდა აპგრეიდი. მინდა რომ ბეთლში შევიდე და ბეთლი გავაკეთო რაღაც აი ეგ მუღამი მაქვს რა. თან რაღაც 15 დოლარიანებს არ ჩავდებ რა. უფრო მაღალი სტავკიდან მინდა რომ დავიწყო. აი აქედან მინდა რომ დავიწყო მაგალითად ეს მინდა. ეს მინდა, ეს მინდა, რასაც ხშირად ვხსნი რა. ესენი, ეს, რამდენ დოლარზე ვართ? 400 დოლარზე ვართ ჯერჯერობით. ლაქშერის არ ჩავდებ, აღარ გვიგდებს არაფერს. ჩემი საყვარელი ქეისი. ეს. ეს.. და მოდი ეს მოგვდის და კიდე 75-იანი მოგვდის რამე. რა ჩავსვათ? აი არ გვინდა არაფერი. რო რამე ვიცი მე მაგ кейს რა უნდა რა მაგ 78 დოლარს რა უნდა ვყო ვიცი. კაი, ჩვეულებრივად მოგებაზე free weight-ი იყოს, არ გვინდა უცხო თვალები და ერთი ერთზე დავაი. აჰა, მიქაელი იყოს. აი, ოკეი, რა ხდება? $1000 ბეთლი გვაქვს, იდეალური. აი, კაი ციფრია, მომწონს. პროსტა რაღაცა თუ არ დავიგდო, თუ არ გავუვარდა რაღაცეები. აი, ეხლა უნდა დაიწყო უკვე. რაღაცეები დაგვეყარა. 200 დოლარიანია, ბიჭო, ეს Factory Nightwish-ი. ეს რა USP-ია? 37 დოლარი. აუ, ეს ძვირი ღირს. ეს ხო არ ღირს ძვირი კაცო, 200 დოლარი 77. მოვიგე. 1673 დოლარი წამოვიღე. იდეალურია. 17600 პოინტიც გვაქვს. ამ 17600 პოინტით აი ამას ვიყიდი ახლა მე. მერე შევალ აქ და ამას გავხსნი და აი ამ საშინელებას დავაკეთებ და მერე უკვე გვაქვს 1600 მაინც. კაი, 77 დოლარი გვაქვს. ეხლა ჩვენ უნდა გავაკეთოთ აპგრეიდი. რომელიც აგვიყვანს 2000 დოლარზე. ხო ხვდებით? კაი, ეს რამდენი გვაქვს? ეს არის 2x და რაღაცა მარცხნივ მიმიწევს გული. კი ბატონო, მარცხნივ არ დააგდო. კაი. რამდენი დოლარი გვაქვს? 1579. კარგი, ეხა უკვე ნერვებს მიშლი. უნდა წავაგო ყველაფერი მაინც და მაინც. ეგრე რა. ეგრე რა. აი უნდოდა რომ მაინც და მაინც ერთი სკინი დამრჩენოდა მხოლოდ და მხოლოდ. კაი დაბრუნება იყო, მომეწონა. მაინც ავედი 2000 დოლარზე. ეს შემდეგ სტრიმზე, კი არა, შემდეგ ვიდეოში უნდა უკეთესად ვაქციოთ. ასე რომ დაალაიქეთ ეს ვიდეო, არხი გამოიწერეთ, პრომოკოდი არის აი ზერონო, აი აქ უნდა გამოიყენოთ პრომოკოდი ზერონო და როდესაც ამ პრომოკოდს გამოიყენებთ, დაგერცხებათ ნებისმიერ დეპოზიტზე 10%, 50 ცენტს ისე გაჩქერებთ, ვინც პირველად იქნებით საიტზე, ასევე გვაქვს გათამაშება, სადაც შეგიძლიათ მონაწილეობა მიიღოთ. სამი სკინი გთამაშდება, ყველა ცეცხლივ კიდე, ანუ მალე გათამაშდება და უფრო დიდი შანსია რომ მოიგოთ. მინიმალური დეპოზიტი საჭიროა სამი დოლარი და თუ სამ დოლარს დაადეპოზიტებთ, რენდომად შეიძლება დეპოზიტის დროს მოიგოთ აი ამ სამი სკინიდან რომელიმე. წანატევს გისურვებთ და მომავალ ვიდეომდე. კარგად იყავით, პაკა.